სხეულის ენით დუეტში საკუთარი ძლიერი და სუსტი მხარეები შესახებ გადმოსცეს სათქმელი სპექტაკლ 111-ში ბრიტანელმა მოცეკვავეებმა ჯოულ ბრაუნმა და ივ მაცომ. ის რომ ადამიანის შესაძლებლობებს საზღვარი არ აქვს ამ სპექტაკლითაც დამტკიცდა. ამით კი თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალის რიგით მე-11 სეზონმა სტარტი აიღო. 111 ხერხემლის მალების ჯამია, მოცეკვავეთა მალების ჯამი. ჩანაფიქრი შექმნილიყო მსგავსი დადგმა შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ხელოვანების ისთვის პატევის მისაგებად განხორციელდა. ივი ისე მოძრაობს თითქოს 100 მალა ჰქონდეს. ჯოული კი ისეთ ბრუნებს აკეთებს, რომ როგორც თავად ხუმრობს, 11 მალიანი ადამიანის შთაბეჭდილებას ტოვებს. ჩემთვის დიდი პატევია საქართველოში ჩამოსვლა. თბილისს პირველად არ ვსტუმრობ. ეს ქალაქი ძალიან მიყვარს. მე და ჩემი პარტნიორი ივი დიდი ხანია რაც მეგობრობთ. თქვენთან ჩამოსვლა ჩვენი შემოქმედების საჩვენებლად სულ გვინდოდა. ამიტომაც ბედნიერი ვარ რომ დღეს მე აქ ვარ. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 24 ოქტომბრის ჩათვლით გამართება. ფესტივალის განმავლობაში სულ 15 სპექტაკლი იქნება წარმოდგენილი. აქედან 5 სპექტაკლი ბრიტანული სეზონის ფარგლებში, რომელთა შორისაა ფესტივალის პირველი კოპროდუქცია ბრიტანეთის საბჭოსთან ერთად, რომელიც აუტდორ პროგრამის ფარგლებშია. ძალიან მიხარია, იცით, სულ მე თქვი კიდევაც რაღაცნაირად ესე მომივიდა სოციალურ ქსელში, ესე დავწერე რა. და მინდა გავიმეორო, რომ ჩვენ გავხსენეთ ფესტივალის ზუსტად იმ სპექტაკლით, რომელთაც უნდა გაგვეხსნა. ეს იმას გულისხმობს, რომ ადამიანის შესაძლებლობებს არ აქვს ლიმიტი, გარდა იმ ლიმიტების, რომელსაც ჩვენ თვითონ უყენებთ ჩვენ თავს. ეს არის მნიშვნელოვანი ნაწილია 2019 წლის დიდი ბრიტანულ სეზონის საქართველოში. ეს სეზონის მიზნად ისახავს აღმოაჩინეს ახლე უკვე ნაცნობი ბრიტანეთის შესახებ. მე-12 საუკუნის დავით აღმაშენებლის მონეტიდან 21 საუკუნის შესანიშნავი თანამედროვე მუსიკამდე ამ ფესტივალით ვეცდებით ყველას გული მოვინადიროთ. ბრიტანეთის საბჭოს და თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალს ხანგრძლივი და წარმატებული თანამშრომლობის ისტორია აკავშირებს და მიხარია, რომ წელს ფესტივალი სწორედ ბრიტანული სპექტაკლით გაიხსნა 111. ალბათ იცით, რომ ბრიტანული სეზონი არის ფესტივალის პარტნიორი წელს, სადაც განსაკუთრებული ყურადღება და აქცენტები კეთება ინკლუზიაზე. ინკლუზიური ხელოვნება ჩვენთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრიორიტეტია და დღეს ვიხილეთ, მე მგონი, ერთ-ერთი უშესანიშნავესი ნიმუში ინკლუზიური ხელოვნების. თბილისის საერთაშორისო თეატრალური ფესტივალი 2009 წელს ქალაქ თბილისის მერიის ინიციატივითა და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით დაფუძნდა. 10 წლის განმავლობაში ფესტივალმა 70,000 ადამიანს 181 საერთაშორისო და 255 ქართული სპექტაკლით უმასპინძლა.